ხვალ საქართველოს მოქალაქეები ავირჩევთ მეათე მოწვევის პარლამენტს. ამისთვის საჭიროა, რომ ყველა მოქალაქე მივიდეს საარჩევნო უბანზე, მოიხადოს მოქალაქეობრივი ვალი და აფიქსიროს, რა თქმა უნდა, საკუთარი არჩევანი და გამოიყენოს ყველაზე ძვირფასი, ალბათ, რაც ადამიანს როგორც მოქალაქეს გააჩნია, ეს არის ხმის მიცემის უფლება. და ეხლა მე გამოვიყენებ იმ შანსს, რომ გავესაუბროთ არჩევნებამდე ერთი დღით ადრე ცესკოს საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მოადგილეს, ბატონ გიორგი შარაბიძეს, რომელიც ახლა შემოგვიერთდება სტუდიაში და მასთან ერთად ვისაუბრებთ უფრო დეტალურად. მოგესალმებით, ბატონო გიორგი. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი თემა, მით უმეტეს არჩევნებამდე ერთი დღით ადრე. 3657 საარჩევნო უბანია, ხო, მასია ქვეყნის მასშტაბით. პანდემიის პირობებში და იმ გამოწვევების ფონზე, რის წინაშეც დღეს ჩვენი ქვეყანაც, ისევე როგორც მსოფლიო დგას, რამდენად ვართ მზად იმისთვის, რომ ამ მრჩევალს დავხვდეთ ადგილზე ყველა იმ წესისა და რეგულაციის გათვალისწინებით, რაც აუცილებელია უსაფრთხო გარემოსთვის? მოგესალმებით, დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის და მოწვევისთვის. მართალი ბრძანეთ იმ უბნების რაოდენობასთან დაკავშირებით, თუმცა აქვე უნდა დავძინო, რომ თქვენ ალბათ კარგად მოგეხსენებათ, რომ 127 დამატებით სპეჯგუფი შევქმენით ჩვენ იმისთვის, რომ საავადმყოფოებში, სტაციონარებში, თვითიზოლაციაში მყოფ ამომრჩევლებს მომსახურებოდათ სპეციალური ჯგუფები, რომლებსაც მათთან მიიტანენ გადასატან ყუთებს. რაც შეეხება უბნებზე სანიტარულ მდგომარეობას, ამასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ და ყველა ამომრჩევლს უთხრა, რომ საარჩევნო უბნებზე თითეული უბანი დახვდება მათ მზად, იმისთვის რომ არჩევნები იყოს უსაფრთხო, როგორც საარჩევნო გარემოს თვალსაზრისით, ისე სანიტარული თვალსაზრისით. აი, რას გულისხმობთ უფრო დეტალურად, რომ აუხსნათ მაყურებელს? ხოთაშორის ჩვენს ეთერში გავიდა რეპორტაჟი, სადაც ჩვენმა კოლეგამ აჩვენა ზუსტად, თუ რა ეტაპების გავლა მოუწევს და რა წესების და რეგულაციების დაცვით მოხდება წელს ამომრჩევლების გამოცხადება საარჩევნო უბანზე. თუმცა კიდევ ერთხელ, რომ აუხსნათ ჩვენს მაყურებელს, რა განაპირობებს აი ამ უსაფრთხო გარემოს წელს ჩვენი ამომრჩევლების? მოდით გავყვეთ ნაბიჯ-ნაბიჯ, მით უმეტეს ეს არ არის ბევრი ნაბიჯი. პირველი, რაც უნდა თქვა ყველა ამომრჩეველს, ეს არის, რომ ვიდრე უბანში შეგზანდებით, ანუ კენჭისყრის ოთახში, მანამდე, სადაც საარჩევნო ადმინისტრაცია მოგეხსენებათ, კენჭისყრის ადმინისტრირება საწარმოებს კენჭისყრის ოთახში, ხოლო გარეთ აუცილებელია ყველამ დავიცვათ სოციალური დისტანცია იმ, ვთქვათ, ვიდრე შეგზანდებით კენჭისყრის ოთახში. კენჭისყრის ოთახში ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. საარჩევნო უბანში შესვლამდე, კენჭისყრის ოთახში შესვლამდე დაგხვდებათ ნაკადის მომწესრიგებელი კომისიის წევრი და ვიდრე თქვენ წარუდგენთ მას პირადობის მოწმობას, მანამდე იქნება დეზინფექტატი, ანუ ხელების, ეს თქვა, დამუშავების საშუალება. ცხადია, აქვე უნდა აღნიშნო, რომ ყველა ამომრჩეველი და აბსოლუტურად ყველა უნდა იყოს პირბადით. იმ შემთხვევაში, თუ ამომრჩეველს რაღაცა შემთხვევითობის გამო დარჩება პირბადე სახლში, საარჩევნო ადმინისტრაცია უზრუნველყოფს მას ასეთი პირბადით. ანუ ადგილზეც იქნება პირბადე. კენჭისყრის შენობაში პირბადის გარეშე გადაადგილება არის დაუშვებელი და თუ ვინმე პირბადეს არ გაიკეთებს, ასეთი ამორჩეველი კენჭისყრის შენობაში არ იქნება დაშვებული. აქ არის ერთი გამონაკლისი, თუ კი ამორჩეველს აქვს შესაბამისი ცნობა, რომ მას ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო არ შეუძლია პირბადის ტარება და არსებობს ასეთი ჩამონათვალი, მაგალითად ასთმური დაავადებები და ასე შემდეგ. ეს არის ექიმების მიერ მოსაზრება. გამონაკლისი შემთხვევა, ალბათ, ძალიან იშვიათი გამონაკლისია, მინდა გითხრათ. ყველაზე მთავარი, რაც აქ უნდა აღნიშნოთ, არის ის, რომ სწორედ ნაკადის მომწესრიგებელ კომისიის წევრთან წარუდგენთ რა თქვენს პირადობის მოწმობას ან მოქალაქის პასპორტს, რამდენიმე წამის მანძილზე ამორჩეველმა უნდა მოიხსნას პირბადე, ვინაიდან ჩვენი კანონმდებლობა მოითხოვს ვერიფიკაციას, იდენტიფიცირებას პირადობის. ან მხოლოდ ამ დროს იხსნის ამორჩეველი პირბადეს, როდესაც ის აღმოჩნდება პირისპირ უკვე პირადობის? ამის შემდეგ რაც ხდება, ნაკადის მომწესრიგებელი კომისიის წევრი მიუთითებს ამორჩეველს, რომელ მაგიდასთან მივიდე, სადაც მათ დახვდება კომისიის რეგისტრატორი წევრი, რომელიც ყველა კომისიის ყველა წევრი იქნება ხელთათმანებით, იქნება პირბადეებით, იქნება, ვთქვათ, გამჭირვალე დამცავი საშუალებებით, ფარებით, იქნება, რა თქმა უნდა, ყველანაირი საშუალება 3 საათში ერთხელ სველი წესით დავამუშავებ ზედაპირებს და ამორჩეველი ამის შემდეგ მივარა რეგისტრატორ კომისიის წევრთან, წარუდგენს ასევე პირადობის დამადასტურებელ მოწმობას ან მოქალაქის პასპორტს და ამ დროსაც რამდენიმე წამით მას მოუწევს, ვთქვათ, პირბადის ჩამოხსნა იმისთვის, რომ რეგისტრატორმა კომისიის წევრმაც განახორციელოს მისი იდენტიფიცირება. და რაც თავარია, ასე ამ დროს სიაში ხელმოსაწერად ამომრჩეველს გადაეცემა ინდივიდუალური კალამი, რომელიც მანამდე არ ყოფილა მოხმარებული. ამავე კალმით ის შებრძანდება კაბინაში, ამავე კალმით გააკეთებს ის თავის არჩევანს, შემდეგ ბიულეტენებს გადაკეცავს ისე, რომ არ იყოს დანახვადი, ვის მისცა
ხმა აუცილებელია დავიცვათ ხმის ფარულობა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნების ვთქვათ ნორმალურად წარმატვისთვის და ამის შემდეგ მოვათავსებთ კონვერტში, კონვერტი მოთავსდება ყუთში. ხოლო ინდივიდუალურ არჩევანს ინდივიდუალური კალმით ვაკეთებთ. და ეს ინდივიდუალური კალამი შემდეგ მოთავსდება იქნება სპეციალური კონტეინერი ყუთი, აწერია კალმისთვის მოსათავსებელი, ეს კალამი მოთავსდება იმ ყუთში, რომ სხვა მაგარ გამოიყენოს. ანუ ერთი ადამიანი იყერებს მხოლოდ აი მერთ. ერთი ადამიანი არა მარტო ერთი ხმა, არამედ ერთი კალამია ჩვენ შემთხვევაში. კი ბატონო. იცით რა არის ძალიან მნიშვნელოვანი უკაცრავად. აი როდესაც შევდივართ ხოლმე უბანზე, მაგალითად ქალბატონები, რომლებიც გემსახურებიან ან ბატონები, არის ამანის მიხედვით კლასიფიცირება მომხდარი, ადან თქვა კლმდე არის ერთი ქალბატონი და ისე ხდება ხოლმე ჩემს უბანში მაგალითად ლეხანოვზე, რომ ამ წილზე ესთან კავშირში სურიგია და ადან კლმდე და კლდე ან თქვა რაღაცამდე სულ ისე შედან. ხო არ ჯობია რომ ყველა ასობგერა კონდეს და აი ესე გადანაწილდეს ვიდრე ერთ ქალბატონთან რიგი იყოს. მოგახსენეთ ამის დამცავ საშუალებას. ნაკადის მომწესრიგებელი კომისიის წევრი ვახსენე და მის ფუნქციაში ასევე შედის ის რომ 2-ზე მეტი თქვენ რო წახსენეთ, 2 ამომრჩეველზე მეტი იმაგიდასთან არ უნდა იყოს. ეს დარეგულირებული იქნება, ხო, ნაკადი. ასეთ შემთხვევაში თქვენ დროებით შეგაყოვნებენ და იმ ცარიელ მაგიდასთან, რომელიც თქვენ ბრძანეთ, მაგალითად 100-თან, გაუშვებს იმ ამომრჩეველს, სადაც რეგისტრატორი ცარიელია. ამიტომაც ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ ამას, რა თქმა უნდა, ჰეტიტვია ტრენინგები მიმდინარეობს ყველა საუბნო საარჩევნო კომისიაში, ასე რომ თითოეულმა საუბნო საარჩევნო კომისიის წევრმა იცის თავისი უფლება, მოვალეობები ამ ხრით. ფათაშოს თქვენ ახლა საუბრობდით გარეთ არსებულ რიგზე, რომ მაქსიმალურად სოციალური დისტანცია დავიცვათ გარეთ, სანამ შევალთ უშუალოდ უბანზე. და Facebook-ზე უკვე გუშინ დაიწყო განხილვა იმ თემის თუ რომელ მომენტში შეიძლება მისვლა, როდის უფრო ნაკლები რიგია. დილით მივიდეთ, საღამოს მივიდეთ, რაღაცნაირად ალბათ ხალხმაც თვითონ უნდა მოახერხოს, რომ რაღაცნაირად გადანაწილდეს მათი ნაკადი ისე, რომ საღამოს საათებში თითქოს უფრო ხალვათობაა ხოლმე, ასეა? დილით ადრეც და დილით დილით პირიქით რიგია ხოლმე და საღამოს 8-მდე, დიახ, 8-ზე დაიწყება კენჭისხრა, უბნები თავის საქმიანობას დაიწყებენ დილის 7 საათზე, იმიტომ რომ ამ ერთი საათის განმავლობაში ძალიან ბევრი პროცედურაა ჩასატარებელი, მაგალითად წილისხრები. იცით რომ ჩვენი კანონმდებლობის თანახმად კომისიის წევრების ფუნქცია მოვალეობები წინასწარ არავინ არ იცის, ეს განისაზღვრება წილისხრით იმ დროს და იმ ადგილას. ასე რომ ეს ძალიან ბევრი ფუნქციაა გასაკეთებელი და შემდეგ 8 საათისთვის ყველა უბანი მზად იქნება იმისთვის, რომ მიიღოს პირველი ამომრჩეველი. და საღამოს 8-ზე. ესე იგი, კიდევ ერთხელ ჩვენს მაყურებელს უთხრათ, რომ რასაკურველია აუცილებლად დაგჭირდებათ პირადობის დამადასტურებელი მოწმობა, თუმცა არ დაგჭირდებათ, კი, ან პასპორტი, აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ, რომ იქონიოთ პირბადე, მაგრამ თუ კი მოხდა ისე, რომ თქვენ ეს პირბადე დაგრჩათ სახლში, საარჩევნო უბანზე, მოხდება იმის უზრუნველყოფა, რომ თქვენ მოახერხოთ ხმის მიცემა და იქ ადგილზე დაგირიგდებათ პირბადე. ასევე არ არის აუცილებელი ამჯერად რომ ვიქონიოთ ჩვენი საკუთარი კალამი, იმიტომ რომ ყველა ამომრჩევალს ექნება ინდივიდუალური კალამი იმისთვის, რომ მოხდეს თქვათ ამ წესების და რეგულაციების დაცვა. ბატონო გიორგი, ასევე აუცილებლად უნდა ეკითხოთ იმ ადამიანების შესახებ, ვინც თქვათ ახლა ან იზოლაციაშია, ან მკურნალობას გადის თქვათ შინ, ან სამედიცინო დაწესებულებაში კარანტინში მყოფი პირებიც. შეიძლებან თუ არა ისინი ხმის მიცემას და თუ კი რა პროცედურების გავლენით? ეს ალბათ იყო ყველაზე რთული პროცედურა, რაც კი საარჩევნო ადმინისტრაციას ოდესმე განუხორციელებია. ცხადია, თავიდანვე ცხადი იყო, რომ პანდემია და არჩევნები, ეს არის კიდევ ცალკე გამოწვევა, რომლის მსგავსიც საქართველოს საარჩევნო ადმინისტრაციას კი არა მსოფლიოს არ ქონია და ამ თვეების მანძილზე, 6-7 თვის მანძილზე ჩვენ სწავლობდით ყველა გამოცდილებას მსოფლიოში. ძალიან ბევრმა ქვეყანამ უბრალოდ გადადო არჩევნები. ძალიან შემდეგ უკვე წლის მეორე ნახევარში ბევრ ქვეყანამ შეძლო არჩევნების ადმინისტრება და ყველა ამიტომ მაგალითად პოსტის ვერსიაც გამოიყენა. პოსტის ვერსია ამ შემთხვევაში უნდა გამოიყენოს ამერიკამ, ჯერ არ ვიცით როგორ გამოიყენებს ჩვენი არჩევნების შემდეგ. თუმცა ამას ძალიან ბევრი კამათი მოყვა ამერიკაშიც და ძალიან ბევრ ქვეყანაში, სადაც ეს იქნა გამოყენებული. აქ თავი რა არის? არა კენჭისხრის, ვთქვათ, ფორმა, არამედ თანხმობა და ნდობა იმ პროცესის მიმართ, რომელსაც ესა თუ ის ქვეყანა იყენებს. ცხადია, რომ არჩევნებამდე ერთი თვით ადრე ხმის მიცემის რაიმე ახალი ტექნოლოგიის შემოტანა ეს იქნებოდა აბსოლუტურად უპასუხისგებლო საქციელი, როცა არც საკანონმდებლო ბაზა, არც ჩართულ მხარეებს შორის თანხმობა არ არის და რაც თავია, ამომრჩეველი არ არის მიჩვეული არჩევნებში მონაწილეობისთვის. ამიტომ ჩვენ ავიღეთ აქცენტი უსაფრთხოებაზე. საარჩევნო უბანი ისე იყოს მოწყობილი და იმგვარად და ისე იყოს დაცული იქ ვითარება, რომ თითქმის ყველანაირი რისკი იყოს გამორიცხული. კი ბატონო, და რა შეეხება იმ ადამიანების ჯგუფს? კი ბატონო, მე ვახსენე 127 ფეჯბუქს. დიახ, ჩვენ მოგვიწია ძალიან რთული გადაწყვეტილებების მიღება. მინდა გითხრათ, რომ
აი ბუკვალურად 24 საათის მანძილზე მუშაობდით იმისთვის, რომ რაც შეიძლება ბერჩვენ თანამოქალაქეს, რომელსაც ამ დაავადების გამო ჩვეულებრივ უბანში ვერ შეძლებდა მისვლას, მიგვეხსია იმისთვის, რომ მათ ქონოდათ ხმის მიცემის უფლება. 127 სპეჯგუფი და 311 გადასატანი ყუთი. მოემსახურება 12000-ზე მეტ ამომრჩეველს, როგორც სტაციონარში, ისე კოვიდ სასტუმროებში, ისე სხვა სასტუმროებში, სადაც იზოლაციაში არიან ჩვენი თანამოქალაქეები, ასევე თვით იზოლაციაში მყოფ იმ ამომრჩევლებს, რომლებმაც დარეკეს და რომლებიც იმყოფებოდნენ იმ სიაში, რომელიც გადმოგვცა შესაბამისმა უწყება. მინდა გითხრათ, რომ 15000-მდე მოქალაქეს გაუგზავნეთ ჩვენ SMS-ს. იმისთვის, რომ ესარგებლათ იმ უფლებით, რომელიც შეიქმნა და დაერეკათ საარჩევნო. აქ ესე ხმობ. მხოლოდ სტატისტიკა რამდენმა მოახდინა და რეგისტრაცია. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს სტატისტიკა. გითხარით, რომ 12000-ზე მეტი ამომრჩეველმა ამ რეგულაციით შეიძინა უფლება, რომ სტაციონარში, საავადმყოფოში და რაც თავარია თვითიზოლაციაში, რაც უჭირს ყველა ქვეყანას და რომ გადაავლოთ გამოცდილებას თვალი სხვა ქვეყნებისას, ძალიან ბევრ ქვეყანას მოუწია ასეთი ტიპის გადაწყვეტილებების უარის თქმა, იმიტომ რომ ამის ლოჯისტიკა, ამის დალაგება, ამის მოკლე ხანში ორგანიზება არის რთული. მე შემიძლია დღეს გითხრათ, რომ სტაციონარში და საავადმყოფოებში, ასევე სასტუმროებში ყველა ამომრჩეველთან, ისინი ყველანი სიაში არიან. მივა გადასატანი ყუთები თვითიზოლაციაში მყოფ იმ ამომრჩევლებთან, რომლებმაც დარეკეს და რომლებიც იმყოფებოდნენ შესაბამისი უწყების მიერ მოწოდებულ სიაში, ასევე მივა ეს გადასატანი ყუთები და ამისთვის ჩვენი სპეცგრუპები მზად არის. და ეს მოხდება დილის რომელსაც ეს მოხდება დღის განმავლობაში. იგივე საათებში, რა წესითაც ჩვეულებრივ უბანზე ტარდება კენჭისხრა. ეს იყო ერთგვარად, როგორ გითხრათ, ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება. ჩვენ დავყავით და დავაცილეთ ჩვეულებრივ უბანზე მიმდინარე არჩევნები და ასეთი ტიპის ამომრჩევლებთან მიმდინარე არჩევნები, რათა ერთმანეთთან კონტაქტი არ ყოფილიყო ამ ორი ტიპის არჩევნების. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რთული. ეს არ იყო მარტო ადმინისტრაციის გადაწყვეტილება, ჩვენ ამასთან დაკავშირებით 3 თუ 4 სამუშაო შეხვედრა გავმართეთ სამოქალაქო ორგანიზაციის წარმომადგენლებთან, პოლიტიკურ პარტიებთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან ერთად სამუშაო ჯგუფში. იყო რა თქმა უნდა ზოგიერთი მოსაზრება, რომელიც ვერ გავითვალისწინეთ, თუმცა დღეის მდგომარეობით ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ 311 გადასატანი ყუთი მივა 12000-ზე მეტ ამომრჩეველთან. ამ გადაწყვეტილებამ უზრუნველყო ამ ამომრჩევლების კონსტიტუციური უფლების აღსრულება. და ჩვენ რაღაც ერთი წუთი გვრჩება და სანამ დაგემშვიდობებით, აუცილებლად უნდა გკითხოთ დაახლოებით როდის უნდა ველოდოთ წინასწარ შედეგებს არჩევნების, როდის გამოაცხადებს ესკო. ამ შემთხვევაში აუცილებლად უნდა ვთქვა ორი რამ, რომ ჯერ ერთი მარტო პარლამენტის არჩევნები არ ტარდება საქართველოში, ხანდახან გვავიწყდება ხოლმე იმდან მნიშვნელოვანია საპარლამენტო არჩევნები ხადია, აჭარაში ტარდება აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნა, ანუ იქ თითოეულ ამომრჩეველს აქვს 4 ბიულეტენი. 4 მუნიციპალიტეტში ტარდება საკრებულო შუალედური არჩევნები, ხოლო 5-ში მერის რიგარეში არჩევნები, ანუ იქაც ამომრჩეველს აქვს 3 ბიულეტენი. ეს რას ნიშნავს? თითეული სახეობის არჩევნების შედეგები უნდა დაითვალოს, ოქმები უნდა შეივსოს, ამიტომაც ამას ჭირდება გარკვეული დრო. ჩვენ ვარაუბდოთ დაახლოებით კენჭისხრის უბნების დახურვიდან, ანუ 8 საათიდან დაახლოებით 6 საათის განმავლობაში, 6 საათის თავზე პლუს მინუს დროის მიხედვით ჩვენ შევძლებთ პირველი წინასწარი შედეგების გამოცხადებას. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ შეკითხობს იმედის დღის სტუდიაში პასუხობდა ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მოადგილე ბატონი გიორგი შარაბიძე. წარმატებებს გისურვებთ, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და კიდევ ერთხელ რა თქმა უნდა ჩვენ ყოველას მოგიწოდებთ, რომ ხოლმე აუცილებლად მოიხადოთ თქვენი მოქალაქეობრივი ბალი, მიხვიდეთ საარჩევნო უბანზე ყველა ამ წესის და რეგულაციის დაცვით, რომელზეც ჩვენ უკვე ზემოთ ვისაუბრეთ და აუცილებლად დააფიქსიროთ საკუთარი არჩევანი.